Սաֆիս բերելով շիտուտա գերերթը բիպեմ վատեպ, սատա չկենում ու վար ջերերթի մասարավ ծատրուսունի մերի ես հաշի շամ։ Դա շիտ զվաճավալովոտ ամս բեր կասացմեն է ամպոտև շիտ։ გრძელდება შეხვედრები, ეს გრძელდება პერიოდულად, დაუშვათ, დამთავრდება ერთი ციკლი, იწყება მეორე ციკლი უკვე შედეგები, თუ რა შედეგები გამოიღო, ჩატარებულმა ღონისძიებებმა მიღებულ ინფორმაციას იყენებს თუ არა მოსახლეობა, როგორ იყენებს, არის თუ არა რაიმე სხვა კითხვები ამასთან დაკავშირებით. ასე რომ ჩვენი ინფორმაციები მათ არ გიათ, ისინი გებულობენ თუ რა ტიპის ღონისძიებები ჩატარდება სახელმწიფოსგან, რა დახმარება იქნება სახელმწიფოს მიერ, რა სამუშაოებს ჩატარებს სახელმწიფო, ხოლო თვითონ მან საკანონმდებლო ფართობში ფერმერმა როგორ ებრძოლოს აზურფაროსანას და როგორ ებრძოლოს სახლებში, რომლებიც შემოდინებას იწყებენ შემოდგომაზე და გადინებას გაზაფხულს. ნუ ახლა ჩვენ სოფელში აი მოწამლას დიწეს, წამლობა ჩატარეს, წამლობა ახლა. ხოლო წამლობით მე შევწამლე თვითონ მე. ხილი და კიდევ აპირებს შეწამლას და ესენი აპირებენ და ალბათ რა ვიცი რაღაც შედეგი ექნება ამას ხო ჩვენ სოფელში აზიური ფარვესანასთან დიდი ბძოლა მიმდინარეობს ჯერ თვითონ გლეხები ვებძვით შემდგომ მანქანები დადიან და უშვებენ ამ ყამს და ნისლ და შედეგი მივიგეთ ვარცხოთ არის კიდე ცოტა ცოტა და შეიძლება რა გვირდებია რომ ალბათ 20 დღეში ხელმეორედ დავიწყებთ ამ წამლობას